Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საქართველოს საბაჟო საზღვარზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის ხუთი ფაქტი გამოავლინეს. გამოძიებით დაადგინა, რომ ოთხ შემთხვევაში ბრალდებულებმა მათივე მართვის ქვეშ არსებულ სატრანსპორტო საშუალებებში მოწყობილი სპეციალური სამალავებით საქართველოს საბაჟო გამშვები პუნქტების სადახლოს სარფისა და ნინოწმინდის გავლით შემოიტანეს დიდი ოდენობით ძვირფასი ლითონის, ჯამში 4.6 კილოგრამი ოქროსა და 50.2 კილოგრამი ვერცხლის ნაკეთობები. ხოლო ერთ შემთხვევაში ბრალდებული სარფი საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით ცდილობდა მალულად შემოეტანა 267 გრამი არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობები. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული ძვირფასი ლითონის საბაჟო ღირებულება ჯამში 360.000 ლარს შეადგენს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საქართველოს საბაჟო საზღვარზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის ხუთი ფაქტი გამოავლინეს. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 214 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 5-დან 7 წლამდე ვადით.